მიხეილ სააკაშვილმა ზუგდიდის მშენებარე პარკი დაათვალიერა და ყოფილი ცენტრალური სტადიონის ტერიტორიაზე იუსტიციის სახლის მშენებლობას ჩაუყარა საფუძველი. პრეზიდენტი ზუგდიდში სოფლის მეურნეობის მინისტრ ზაზა გოროზიასთან და იუსტიციის მინისტრის მოადგილე გიორგი ვაშაძესთან ერთად იმყოფებოდა. იუსტიციის სახლის სამშენებლო სამუშაოებს შეპესე ანაგი ასრულებს. ამ ეტაპზე სამშენებლო სამუშაოებზე 30-მდე ადგილობრივია დასაქმებული. ზუგდიდის იუსტიციის სახლის მშენებლობა კომპანიამ ერთ წელიწადში უნდა დაასრულოს. ეს ერთმანეთს შემავსებელია ფოთი, ლაზიკის ზონა, ზუგდიდი, თავარიცას ხალხი აქ არის და ნუ უნდა გადავაზროთ ტექნიკურად, რომ პროდუქტიულ საწარმოებს უნდა შემოვიყვანოთ. ძალზე უფრო სერიოზული პროექტი გავაკეთეთ, აქ თავარია წყალი ასევე ზუგდიდში. არტეზიული ჭები თუ რაღაცა წყალი უნდა გავაკეთოთ მუსიკალურად. ეს არის ახალი განვითარების მამოძრავებელი სხვადასხვა რაიონებში და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია რომ ზუგდიდში ვიწყებთ ამ პროექტს და 12 თვეში ფაქტობრივად დავასრულებთ ჩვენ უკვე იუსტიციის სახლის მშენებლობას, რაც იმას ნიშნავს რომ ერთი მხრივ მოქალაქეებს ექნებათ მარტივი მომსახურება, ძალიან საინტერესო ახალგაზრდულ პროექტებს დავიწყებთ.